შალვა ლომიძე, თადარიგის გენერალ-მაიორი, საქართველოს დაზვერვის სამსახურის ყოფილი უფროსი არის ჩვენთან ერთად. მადლობა, რომ მოგვეხმარებით გავაანალიზოთ რა მოცემულობაა ის, რაც მოვისმინეთ იქიდან რა გამომდინარეობს. მე ვეცადე სანქცირებულ სხვათა შორის ჩინოვნიკს დარახველიძეს. ვეცადე დამეზუსტებინა რა ფორმატში შეიძლებოდა ემსჯელოთ უსაფრთხოების საკითხებზე, იმიტომ რომ თქვენ ყველაზე კარგად იცით რა ინსტრუმენტები ინსტიტუციურ დონეზე უშიშროების საბჭო აღარ არსებობს, უსაფრთხოების სამსახური მისი მემკვიდრე რაც იყო ასეთი სახით აღარ არის და საგარეო დაზვერვა გადაეცა სუს, იქ რა ხდება, ალბათ იცის მხოლოდ მამუკა მდინარაძემ. აი, ისეთი ხელისუფლება, რომელსაც ეროვნული ინტერესები ყველაზე მაღლა აქვს დაყენებული, წესით რას უნდა აკეთებდეს ამ დროს? ასეთი ტიპის ვითარებაში კიდევ ერთხელ საღამომშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის, ასეთი საკითხების გადაწყვეტისათვის ქვეყანაში, ნორმალურ ქვეყნებში, როგორც წესი, არსებობს ან ეროვნული უშიშროების საბჭო, ან ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, ეს არის სათათბირო ორგანო, შედგება რამოდენიმე უწყებისაგან, მას ხელმძღვანელობს პრემიერ-მინისტრი და აქ ხდება სხვადასხვა კონტექსტში, სხვადასხვა ჭრილში, სხვადასხვა პრობლემის მოკლევადიანი თუ გრძელვადიანი საკითხების პროგნოზირება, შეფასება, დაკომპლექტებულია კვალიფიციური კადრებით და მათი ამოცანა არის სახელმწიფოს საკანონმდებლო თუ აღმასრულებელი ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობების პირების შემზადება გარკვეული ტიპის სცენარებისათვის, ამ სცენარების განვითარების ეტაპების ჩვენება და საქართველოს მხრიდან შესაძლო გადასადგმელ ნაბიჯებზე კონკრეტული მითითებების რეკომენდაციების გაცემა. ასეთი საბჭო არსებობდა. შარშან თუ არ ვცდები აგვისტოში დაიხურა, არგუმენტი იყო, რომ ამ ამოცანის და ამ საკითხის გადაწყვეტას შეძლებდნენ სხვა სახელმწიფო უწყებები, თუმცა დღეისათვის ნამდვილად შეიძლება ითქვას, უცნობია კონკრეტულად რომელი უწყება, ან რომელი სამსახური, ან რომელი სამინისტრო ახორციელებს ამ საკითხის გადაწყვეტას. დღეს რეგიონში რაც ხდება, ეს არის მრავალი მხრივ და მრავალ კონტექსტში განსახილველი საკითხი, შეუძლებელია ასეთი ტიპის საკითხების გადაწყვეტა. ერთი რომელიმე კონკრეტული უწყების პრეროგატივა იყოს, ვინაიდან მოიცავს როგორც სამხედრო, ასევე სპეცსამსახურების, ასევე საგარეო ურთიერთობების, ასევე ჰუმანიტარულ საკითხებს, ეკონომიკურ, ენერგეტიკული უსაფრთხოების საკითხებს, ასეთ მიგრაციულს და ნოსია ძალიან დიდია, ობიექტურად ძალიან მნიშვნელოვანი მოცემულობაა საქართველოსთვის. ხო, ახლა ნამდვილად ახალი ისტორია იწერება ჩვენ სამეზობლოში, რომელიც იქნება უახლოესი რამოდენიმე ათეული წლის განმავლობაში ჩვენი საშინაოთო საგარეო პოლიტიკის, ასე ვთქვათ, საყრდენი, ერთ-ერთი საყრდენი, მათ შორის შავი ზღვის რეგიონში არსებული გამოწვევების გათვალისწინებით. მე არ მეგულება დღეს სახელმწიფოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში ისეთი სამინისტრო ან სააგენტო, რომელიც ასეთ ფუნქციას აღასრულებს. ნახოთ, დაველოდოთ ოფიციალური განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით არ გაკეთებულა, ოფიციალური ინფორმაცია, რომ მსგავსი რაიმე ტიპის შეხვედრა გაიმართა და გარკვეულწილად საზოგადოების ინფორმირება მოხდა, რომ შევიკრიბეთ, განვიხილეთ და რაღაცა ტიპის გადაწყვეტილებები მივიღეთ, გვესმის, რომ რიგი საკითხები იქნება კონფიდენციალური, საიდუმლო, მაგრამ ვფიქრობ, რომ საზოგადოება საჭიროებს გარკვეულწილად უფრო მომენტებულ ინფორმირებას ამ რთულ გეოპოლიტიკურ პროცესში საქართველოს სახელმწიფო რა ტიპის მოქმედებას ანხორციელებს როგორც აღმასრულებელ ნაწილში, ასევე თუნდაც საკანონმდებლო ნაწილში, მაგრამ საკანონმდებლო ნაწილში ჯერჯერობით ასეთ ტიპის საკითხებისთვის არ ცალიათ, სხვა საკითხებით არიან დაკავებული. გასაგებია, რომ ქართული ოცნების პროპაგანდამ ახლა უკვე ცოტა შეკვეცილი საცეცებით, მაგრამ მაინც ეფექტიანად იმუშავა, რომ მოსახლეობაში გამჯდარი იყო გზავნილი, აბა ომი გინდათ, ომი არავის არ უნდა, ტრამპი სამშვიდობო პოლიტიკის მომხრეა, სხვათა შორის სომხეთის პრეზიდენტიც, რომელიც ახლა აქ იმყოფება, მოლდოვაც, რომელსაც ევროკავშირში ისე უნდა, რომ მეორე ფრონტი არ გაუხსნია. აი, ომი არ უნდათ, გასაგებია. და არ უნდა არავის, მაგრამ აი რა პოზიცია შეიძლებოდა დაეჭირა საქართველოს, ისე რომ სტრატეგიული პარტნიორობის სურვილი გამოეხატა ამერიკისთვის და მინიმუმ გაგვეგო, რომ ბოროტსა და კეთილს შორის ვისკენ არიან. ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა დაეკავებინა დასავლეთ პარტნიორებთან კოორდინირებული პოზიცია და ეს ცალსახად უნდა ყოფილიყო ის პოზიცია, რომელიც გააჟღერეს სხვა დასავლელმა ჩვენმა პარტნიორმა სახელმწიფოებმა. ჩვენ ვიცით, რომ ირანი არის რეჟიმი, ირანმა სულ რამოდენიმე კვირის წინ დაახლოებით იანვრის თვეში, არ დაახლოებით დაზუსტებით იანვრის თვეში ჩაიდინა დანაშაული და ათეულობით ათასი ადამიანი დასაჯა სიკვდილით, თუ მოხდა მათი ლიკვიდაცია
შესაბამისად ეს იყო ჩადენილი დანაშაული და შესაბამისად საქართველოს სახელმწიფოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ზუსტად რომ უნდა დაეფიქსირებია ეს პოზიცია, რაც დააფიქსირა უმრავლესობა დასავლურმა სახელმწიფოებმა და ეს პოზიციაც უნდა ყოფილიყო საგარეო ურთიერთობების კონტექსტში, საგარეო დიპლომატიის ნაწილში კოორდინირებული დასავლელ პარტნიორებთან. თუმცა დასავლელ პარტნიორებთან ჩვენი ურთიერთობების გათვალისწინებით უნდა ბრიუსელთან და ვაშინგტონთან, როგორც ჩანს, ასეთი ტიპის პოზიციის დაფიქსირება გართულდა. ალბათ ეს მაინც დაკავშირებული არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან გარკვეულწილად ბუნდოვანი ურთიერთობების კონტექსტიდან გამომდინარეობს, როგორც ჩანს ის რაღაც გარკვეული ტიპის ვიზიტები, რომლებიც რამოდენიმე კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა, ჯერჯერობით უშედეგოდ დასრულდა და თბილისსა და ვაშინგტონს შორის ერთი კონკრეტული ხედვა, საერთო სტრატეგიული ხედვა რეგიონის უსაფრთხოებასთან და რეგიონის საგარეო პოლიტიკურ ვექტორთან დაკავშირებით ჯერჯერობით საბოლოოდ ჩამოყალიბებული არ არის. ხო, რამდენიმე ეგრეთ წოდებული დეპუტატი იმყოფება ამერიკაში ახლა და ფორმულას მაყურებელს ძალიან ვრცელი რეპორტაჟი ნახვის შესაძლებლობა ჰქონდა საინფორმაციო გამოშვებაში, ვისი მიწვევით არიან და რა კავშირები აქვს ამ პირს ტრამპთან. ნუ ეს როგორც ჩანს არ არის ის გზა, რომელიც ტრამპთან ხელის ჩამორთმევამდე მიდის. ამ რთულ ვითარებაში ამ ვიზიტს შეიძლება საერთოდ არც არანაირი შედეგი არ ქონდეს, ვინაიდან გვესმის როგორი დამოკიდებულება აქვს ვაშინგტონს იმ პროცესთან მიმართებაში, რომელიც დღეს ირანში მიმდინარეობს და შესაბამისად არ ამგონია რაიმე ქმედითი და არსებითი შედეგით დაბრუნდეს ქართული დელეგაცია თბილისში ვაშინგტონიდან. მოდით მაინც ბოლო ცნობები ვუთხრათ მაყურებელს. ფრიდრიხ მერცთან ჰქონდა ტრამპს შეხვედრა და ის განცხადებები, რომელიც გადაცემის დასაწყისში ვთქვით, ტრამპმა გააკეთა ამ შეხვედრის წინ, თავად მერცის პოზიცია ასეთია, თეირანის სასტიკი რეჟიმის მოშორების საკითხში ერთ აზრზე ვართ და ამის შემდეგ უკვე ტრამპის ასეთი განცხადება ვრცელდება, ვისაც ხამენეის მემკვიდრედ მოვიაზრებდით, ყველა მკვდარია და ვისაც ახლა მოვიაზრებთ, შეიძლება ისიც მოკუტეს. ნუ ჩანს რომ ამერიკას თავის მოკავშირეებთან ერთად საბოლოო ჯამში რეჟიმის, რომელსაც უწოდებენ ტირანიას, რომელსაც უწოდებენ სისხლისმცემელს, ამის დასრულება უნდა. და მოდით ცოტა გადავახვიოთ უკან ამ რეჟიმთან ურთიერთობის რა ნიშნები გამოავლინა ქართულმა ოცნებამ, მაგალითად კობახიძემ, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში. კი, ბოლო 2 წლის განმავლობაში და უშუალოდ ვითარების ესკალაციის ფონზე, აი საელჩოში ბოლოს მიიღება ისლამის ისლამური რევოლუციის 57 წლის იუბილე აღნიშნეს, იქ ანზორ ჩუბინიძეს იმყოფებოდა, ანძა გაანათეს. აი ეს ყველაფერი ჯამში ბოლო დროინდელ განცხადებასთან ერთად რაზე მეტყველებს ამერიკისთვის, ვისთანაც ამბობენ, რომ თეორიულად უნდათ ურთიერთობების სავარაუდოდ თბილისი დღეის მდგომარეობით ამერიკისთვის საინტერესო პარტნიორი კონკრეტულად ირანთან მიმართებაში და რეგიონთან მიმართებაში არ უნდა იყოს საინტერესო სუბიექტი. და ჩანს კიდევაც რომ დიდი სურვილი რომ ამ მიმართულებით თბილისთან ეთანამშრომლოს ამერიკას ამ ეტაპზე არ გააჩნია. თუ გავიხსენებთ რეგიონში ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტს, მათ შორის სხვა ტიპის განცხადებებს შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით თბილისთან ასეთი გლობალური უსაფრთხოების და ზოგადად გეოპოლიტიკურ საკითხებზე თბილისთან თანამშრომლობას არ აპირებენ. თბილისი მათთვის როგორც პოლიტიკური ეპიცენტრი ჯერჯერობით საინტერესო სუბიექტი არ არის, ალბათ რაღაცა პროცესების რეგიონში გარკვეული ტიპის პროცესების დასრულების შემდგომ დადგება ჩვენი საქართველოს საკითხიც და ალბათ უფრო დეტალურად მოიკითხავენ რა როგორ ვითარდება სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში. ფაქტი არის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს გააჩნიათ ყველანაირი შესაძლებლობა, რომ ისინი ფლობდნენ ვითარებას და ინფორმაციას, თუ რა ხდება მათი დაინტერესების ქვეყნებში, რეგიონებში თუ ზოგადად საკითხებში რა ტიპის პროცესები მიმდინარეობს, ამას აჩვენებს ბოლოდროინდელი განვითარებული პროცესები და ძალიან კარგია ის, რომ მათ ყავთ ძალიან ბევრი დასავლელი ქვეყანა პარტნიორად და რომ მათ შესაძლებლობებს და რესურსებს იყენებენ საკუთარი ამოცანების გადაწყვეტისათვის. სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით ამ ერთობ საინტერესო პროცესში მოგვეძებნა საერთო ენა ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვან სტრატეგიულ პარტნიორთან და ეს პროცესი ასე ვთქვათ დავკარგეთ და ჯერჯერობით მისი აღდგენის რეალური შესაძლებლობა არ არსებობს. საერთო ენის გარდა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ გახდა ცნობილი, რომ საბერძნეთში დააკავეს საქართველოს მოქალაქე, რომელიც არის ეჭვმიტანილი ჯაშუშობაში ნატოს წინააღმდეგ ირანის სასარგებლოდ. აი ეს შეიძლება თუ არა ერთეულ შემთხვევად განვიხილოთ, თუ აი რაღაცა გაჩნდა მაინც კითხვა, რომ ქართული პასპორტი რამდენად მისაღები შეიძლება გახდეს აი ასეთი საქმიანობისთვის, როგორც არის მაგალითად ჯაშუშობა ნატოს წინააღმდეგ.
ამაში განსაკუთრებით ვერაფერს ვერ ხედავს, სულთა პროფესიულად გეტყვით, რომ ზოგადად სპეციალური სამსახურები იყენებენ ყველა იმ შესაძლებლობას, რომელიც მათ იმ კონკრეტულ მომენტში მიეცემათ. შესაბამისად, თუ რომელიმე უცხო ქვეყნის სადაზვერვო ორგანიზაციამ სადღაც მოახდინა საქართველოს მოქალაქის რეკრუტინგი და დაავალა მას ნატოს წინააღმდეგ კონკრეტული ამოცანების შესრულება, ეს ჩვეულებრივი სტანდარტული მოვლენაა სპეციალურ სამსახურებში. ასეთი რამ ხდება, სამწუხარო ფაქტია, რომ საქართველოს მოქალაქე ისე მოექცა უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების, ასე ვთქვათ, სადაზვერვო ქსელში, რომ ამის შესახებ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, შეიძლება გვაქვს, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში საჯაროდ ამაზე განცხადება არ გაკეთებულა არც ამ საკითხზე და ზოგადად ასეთი ტიპის ოპერაციების დაგეგმა განხორციელება სპეცსამსახურებისათვის ჩვეულებრივი სტანდარტული მოვლენაა. ჩვენ დაუბრუნდებით თქვენი წინასწომლის ასე ვთქვათ, მიერ გაჟღერებულ ინფორმაციას და ზოგადად გაჟღერებულ ინფორმაციას ჩვენ ხედავთ, რომ სპეციალური სამსახურები საკუთარი ამოცანების გადაწყვეტის დროს იყენებენ ყველა იმ რეალურ შესაძლებლობას, რაც იმ კონკრეტულ მომენტში გააჩნიათ მათ. შესაბამისად, თუ საქართველოს მოქალაქე რომელიმე X ქვეყნის მიერ გამოიყენებოდა ნატოს წინააღმდეგ სადაზვერვო ინფორმაციის შეგროვებისათვის, ამაში განსაკუთრებული არაფერი არის. სამწუხაროა, მაგრამ ამაში განსაკუთრებული არაფერი არის. და რამდენიმე საკითხი, რაც შესაძლოა საქართველოში სპეცსამსახურების ინტერესის საგანი იყოს, მაგალითად ის სასწავლებელი, რომელსაც ლიცენზია არ აქვს, მაგრამ მისი დედა სასწავლებელი ირანში არის ამერიკის და კანადის მიერ სანქცირებული. საქართველოში რამდენიმე ფილიალი აქვს და წლებია შეუფერხებლად საქმიანობს. აი ეს რაზე მეტყოლებს? ამასთანავე ერთ-ერთი პირველი განცხადება გააკეთა სრულიად საქართველოს მუსლიმთა სამმართველო სამძიმარი გამოუცხადეს ხამენეის მის ოჯახს მწუხარება გამოთქვას. ის ორგანიზაცია, რომელიც საქართველოს ბიუჯეტიდან იღებს დაფინანსებას, როგორც წესი, მჭიდრო კოორდინაციაში ახალმე ხელისუფლებასთან ერთად. აი აქ რა ხდება? რამდენად ყურადღებით არის სუსი? რამდენად აზღვევს რისკებს, რაც შეიძლება არსებობდეს? ასეთი ტიპის ორგანიზაციების კვლევა ნამდვილად არის საქართველოს უსაფრთხოების სამსახურის კვლევის საგანი და ისინი უნდა აკონტროლებდნენ ვითარებას და თუნდაც განცხადებების დონეზე არ უნდა ხდებოდეს ისეთი განცხადებების გაკეთება. მე არ ვამბობ, რომ სიტყვის თავისუფლება შეზღუდონ, უბრალოდ არსებობს საზოგადოებრივი ინტერესი და სახელმწიფოს ინტერესი და გარკვეულწილად წამწითელი ხაზების გადაკრეთა არ უნდა მოხდეს, რათა არ დაზიანდეს სახელმწიფოს ეროვნული ინტერესები კონკრეტულ მომენტში და კონკრეტულ მოცემულობაში. ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს სრული შემთხვევაში ამის განხორციელების რესურსები გააჩნია და სასურველი იქნებოდა, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები და მსგავსი ტიპის ორგანიზაციები განსაკუთრებულად ეხლა, როდესაც ასეთი სენსიტიური მომენტი არსებობს ჩვენს რეგიონში, ყოფილიყო უფრო მომეტებული და ასე ვთქვათ, უფრო მეტი ოპერატიული მომსახურების საგანი. იმედი მაქვს, რომ შეძლებენ გარკვეულწილად მსგავსი ოპერაციების დაგეგმვას და განხორციელებას, მათ შორის საჯარო დისკუსიას ამ ორგანიზაციებთან, ვინაიდან ყველაფრის ამის ფონზე არსებობს კიდევ ერთი ყველაზე დიდი საფრთხე, რაც არის ტერორიზმი, რაც არის რეალური თემა, რეალური გამოწვევა, რომელიც შეიძლება რომის წინაშეც საქართველოს შეიძლება აღმოჩნდეს, ვინაიდან ირანის დღევანდელი რეჟიმი დასუსტების პირობებში და ეს გარდაუვალია. მისი ბრძოლის ერთ-ერთი მექანიზმი იქნება მსოფლიო მასშტაბით მისი საცეცების გამოყენებით ტერორისტული აქტების ჩატარება ამერიკის მოქალაქეების წინააღმდეგ, ამ სხვა პარტნიორი სახელმწიფოების წინააღმდეგ. შესაბამისად, ერთ-ერთი კვლევის საგანი საქართველოს უსაფრთხოების სამსახურისა უნდა იყოს სწორედ რომ საქართველოს ტერიტორია არ იქნეს გამოყენებული ცოცხალი ტერორისტული აქტის ჩადენისათვის, ან ტრანზიტად შესაძლო ტერორისტული, ან სხვა ტიპის მოქმედებების, ტერორიზმთან დაკავშირებული სხვა ტიპის მოქმედებების. აქ სავარაუდოდ იგულისხმება ომის გახანგრძლივების სამხედრო ოპერაციის გახანგრძლივების შემთხვევაში ლტოლვითა ნაკადები გარდაუვალი იქნება, სავარაუდოდ საზღვრებზე გარკვეული ფილტრების გააქტიურება, ამუშავება იქნება აუცილებელი. აი თუ გაიწელა საბრძოლო მოქმედებები, ლტოლვითა ნაკადები გარდაუვალია, განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნის მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში ათეულობით ათასი ირანელია დამკვიდრებული წლების განმავლობაში, ეს სოციალური კომუნიკაცია არსებობს. ეს კომუნიკაცია აუცილებლად იქნება გამოყენებული
გაშენებული ცალკეული პირების მიერ საქართველოში გადმოსახლებისა და დამკვიდრებისათვის აქ გადასახედი იქნება სასაზღვრო პოლიტიკა, გადასახედი იქნება ბინადრობისა და თავშესაფრის მაძიებელ პირთა პოლიტიკა და ასევე ჩასატარებელი იქნება აქტიური ოპერატიული საქმიანობა ამ მოქალაქეთა ნაკადში სპეცსამსახურებთან ან სხვა ტერორისტულ ორგანიზაციებთან დაკავშირებული პირების იდენტიფიკაციისა და მათი ასე ვთქვათ შეჩერება და უკან გაძევებისათვის ან რა ვიცი სხვადასხვა ტიპის სამართლებრივი მოქმედებების განხორციელებისათვის. სწორედ ამ ნაწილში დაჭირდება საქართველოს აქტიური თანამშრომლობა დასავლელ პარტნიორებთან, დასავლურ სადაზვერვო ორგანიზაციებთან, მათ შორის რეგიონის სადაზვერვო ორგანიზაციებთან, ვინაიდან ისინი გაცილებით უფრო მეტ ინფორმაციას ფლობენ იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომლებიც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მაგის საჭიროება დადგება აუცილებლად დღის წესრიგში. ჯერჯერობით ქართულ ძალოვანებს რაც შევატყვე არის იმ ირანელების რეჟიმს გამოქცეული ირანელების დროდადრო შევიწროვება, რომლებიც რეჟიმის წინააღმდეგ სწორედ აქციებს მართავენ ხოლმე. აი თქვენ რას ატყობთ ექსტრემიზმის პრევენცია თუ არის ახლა ძალოვანი უწყებების ეროვნული ამოცანა? აი რაზე არის ახლა მთელი ეს სისტემა ორიენტირებული? შიდა გამოწვევების გათვალისწინებითაც, ანუ პრიორიტეტი რა არის? დაკვეთების შესრულებაზე, ახლა ირანელების მონიტორინგი ასე თქვა და მათი მხრიდან შესაძლო გადაცდომებზე გარკვეული სწორი რეაქციები ეს მართლაც მუდმივად იყო კვლევისაგანი და ჩვენი დაკვირვებისაგანი, მაგრამ ძირითადად ახლა მაინც სპეციალური სამსახურების სამწუხაროდ შიდა პოლიტიკური ამოცანების გადაწყვეტაზე არიან ორიენტირებული, რაც დიდ გამოწვევას წარმოადგენს ამ სამსახურის სწორი მიმართულებით გაინტერესების ნაწილში და იმედი მაქვს, რომ სხვადასხვა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების პირდაპირ ჩართულობით თუ ასე ვთქვათ პირდაპირ მოთხოვნით ჩვენი სპეცსამსახურები ჩაერთვებიან იმ აქტიურ გლობალურ სპეციალურ ოპერაციებში, რომლებიც ნამდვილად საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ, ან ექსტრემიზმის წინააღმდეგ, ან სხვა ტიპის საერთაშორისო დანაშაულებების წინააღმდეგ ეფექტიან თანამშრომლობას მოიცავს. ძალიან დიდი მადლობა. საუბრის ბოლოს მაინც მინდა შალვა ნიკოლოზ სამხარაძის გავრცელებული ცნობა ერთად წავიკითხოთ. ეს არის ოცნების პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე, ის სახელმწიფო დეპარტამენტის ევროპულ და ევრაზიულ საქმეთა ბიუროს ხელმძღვანელს შეხვდა. ამის შესახებ თავად ავრცელებს ინფორმაციას, დარსალიაც სწორედ მას შეხვდა რამდენიმე ხნის წინ და სამხარაძის შეფასებით ჰანრაჰანთან შესანიშნავი საუბარი გქონდა საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზე, რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციით გამოწვეულ საფრთხეებზე, შავი ზღვის რეგიონში უსაფრთხოების გამოწვევებზე, შუა დერეფანზე. მოკლედ ეს არის, რასაც წერს სამხარაძე. ნუ ნახოთ, ყოველ შემთხვევაში საკითხთა ის წრე, რაც განსაზღვრულია ამერიკის მხრიდან იმისთვის, რომ აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობა, აქამდე ჩვენ რაც ვიცით, არ შეცვლილა და დაველოდოთ რა შედეგებს მოიტანს სამხარაძისნაირი კომპონენტი გაჩნდება ან ვაშინგტონი თბილისის ურთიერთობებში. დაველოდოთ ამ შესანიშნავი შეხვედრის შემდგომი განვითარება რა იქნება. დაზვერვის სამსახურის ყოფილი უფროსი შალვა ლომიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა.